da galerim bastos. Bire salve viejla, nigo za sađaros kolas, taši me. Ეკითხავს არტისტად მე რეჟისორი ვარ და შევამოწევ აი დავდგები უკან. მეფე აღმაშენებელი ყოფილა უპიზრები გასაშტერებელი ყოფილა მუდრეკილი ყოფილა ცურტაველი რასაც მოყოლია შოთა რუსთაველი ბესაები გასი ესე ჩვენ დაგვიგასი ხო ჩვენ გამოგეთ აბა სა კონდო იახი სა ხო კაცმაც საი სპორტსმენი განგაცავე ბესაები რომელმაც არაჩვეულებრივი მოსვლით გაიკითხა ლექსი და გამოამხნა არა მარტო ოსური ენის ცოდნა, არამედ ოსური ენის სათანადოდ წარმოთქმა. ეს იგივე ცალკე ხელოვნებაა და ძალიან მიხარია, რომ ასეთი ახალგაზრდა არის ფერმის სკოლის მოსწავლე. ეს ქართულოსური სასაუბრო ატარა გოგონას, რომელმაც ქართული ლექსი წაიკითხა, უნდა მიუძღვნა ნაბაძიეთ ბარი და ნაბაძიეთ. Artists we who are smart, and as she does more.